ჯერჯერობით ვერ ჩააგდო ვერც ერთმა გუნდმა პირველ წუთზე. აბა ისიანი სამქულიანი ჩააგდო და ვილიმ გახსნა დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში. რუსთაველებს რჩებათ. მეიერსი. კარგი პასი, ისიანი ზუსტია. აუცილებლად. ისიანი, ბიუქენენი. თავად რა გამოუტანა ისიანს, აბა ეს სამქულიანი ზუსტია. ჩააგდო, ბრავო ვილი. ვთქვათ, პირდაპირ დაბალი მაჩვენებები აქ კი ისიანის ორი ქულა. აბა ლუკა. თავად და ისიანი. ისიანის მერამდენე ბლოკშოტი. ამ სამქულიანების ხარჯზე ისიანი 2+1, დღესაც ფაქტობრივად მსგავსი სცენარი იყო. წინაც გავიდნენ, თუმცა ვერ შეინარჩუნეს ლიდერობა ისიანის შორი ორქულიანი. ჩააგდო ვილი უეჭველი MVP დღევანდელი მატჩის. ბიუქენენი შეუტიეს თავად, თუმცა გამოუტანა ისიანს, ისიანის სამქულიანი ზუსტია. მეიერსი ქადარია, კარგი გათამაშება ისიანმა უნდა ჩააგდოს და ესე ზუსტია. ჯანგველაძე, ჯაიანი, ბუშენენი, გაფრინდაშვილი, პატაშური და ტაბახუ. აქ სამიანი, რომელიც ისიანმა რადიკალურად განსხვავებული სეზონების შემდეგ მაზიაშვილის გუნდი ჩემპიონატიდან გამოეთიშა ასპარეზობას და ლიგაში გადავიდა, ხოლო აქ ისიანის მორიგი სამი ქულა. ისიანი ჩვენება კარგი იყო, შემდეგ ასევე მშვენიერი პასი და პირველი ორი ქულაც. გაითამაშა გაფრინდაშვილთან. ისიანის მორიგი მცდელობა და სამიანი ჩააგდო ამჯერად ვილი. ნომერი რუსთაველთა ბურთი ტაბაღუა. ისევ მცდელობა, არა ამჯერად ჩვენება, გამოტანა პერიმეტრზე და ჩავარდა ესე. ისიანი გამოტანა ტაბაღუაზე, გაუშვა და ესე ჩავარდა. აიღეს კიდეც ეს ბურთი. მეიერსი. ახლა თუ ჩავარდა? ისიანი სამიანი და ესე ჩასვლა ვილიმ. ოთხქულიანი შეტევა გამოუვიდა. ყველაზე მეტი 8 ქულა. პატაშური გადაგდებული ბურთი იყო დაამატა ისიანმა კარგად. პატაშური არ ვარდება, ვინ ხსნის ისიანი და ენდვანით ამთავრებს. შეამციროს ჩამორჩენა და გაზარდოს გაქცევა. ისიანი არის რომ ამჯერად შევიდა და კი ბატონო. ძალიან ადვილად მოატყუა შალიკიანი. ტაბაღუა. ბრავო, ბრავო ვილის. შევიდა თავად კადარია. ისიანი და ორი ქულა. 50 ვილის საქმე იყო პერიმეტრიდან სროლა, ხო? ისეთი ხალხი დგას პარკეტზე. თუმცა წაუვიდა თავიდანვე და აი კიდევ ერთს ჩააგდო 10-5 ვილი ისიან რუსთავისთვის. და ასევე უპირატესობა ისიც, რომ უკვე ნებისმიერი შემდგომი ჯარიმა სასროლი იქნება რუსთაველებისთვის. ისიანი! ბრავო, ისიანი. 16. ისიანი. 18 უკვე ისიანისთვის. ისიანი ბურთით. სამიანი გაუშვა ვილიმ და ჩააგდო. ვილის აქვს, ხო? ისიანი შეტევაში. ჩავარდა. ისევ 12 ქულა. ჭოჭუა, ისიანი, სამიანი ვილის, რომელიც ზუსტია. გაცვალეს სამქულიანები გუნდ. მეოთხე პერიოდიდან უკვე. ისიანი. ისიანმა არაფერი არ დააბრუნებინა არც ჩვენ და არც ივერიოს და ჭოჭუა. სტუმრები ცდილობენ ბოლომდე გაითამაშონ ბურთი და მხოლოდ და მხოლოდ ბოლოს შეუტიონ. ისიანი კუთხეში დარჩა მარტო და გამოიყენა ეს შანსი. 12 შვილი და ეზუაგუ, ასეთია სტუმართა ხუთეული, მასპინძელთა ხუთეული ნადირაძე. ეს ორქულიანი გამოიყენა შეტევა ნადირაძე, გაფრინდაშვილი. სტუმართა 25 ნომერი ისიანი კუთხეში მარტოა და ჩააგდო ისიანმა. უყურადღებოდ ტოვებენ და ისიანიც იყენებს ამ ბიუქენენი და ჯინჭარაძე, სლეიტერი. ისიანი ცრუ მოძრაობას შევიდა ფარქვეშ, ტყორცნა და ჩააგდო. არა, მაინც დაკარგეს ბურთი, კიდე ერთხელ დაიძაბა შეხვედრა, სლეიტერის სამიანი არ ვარდება, ამატებს ისიანი. ნამდვილად ბოლო შეტევა იქნება სტუმარ გუნდს ისიანმა გაუშვა შორიდან და ჩასვა. იყო ჭუჭუაზე და გაუშვა შორიდან მატისმა ვერ ჩააგდო, ისიანმა იბრძოლა, ყველაზე მაღლა აიწია და გადაგზავნა კიდეც ბურთი კალათში. 7 ჰქონდა და ეს არის მერვე პლუს 6 გადაცემა და ქულები 18. და ზეიმი ისიანი მატისი ცდილობდა გათავისუფლებას, თუმცა კარგად იყვანს მას ჟღენტი. კარგი გადაცემა და ბრავო! არიში. ლიკლიკაძე შევიდა ლიკლიკაძე, კარგი იყო ისიანი დაუფარა, ჭოჭუასთან გაითამაშა. ისიანის სამქულიანი ზუსტია. სლეიტერი. ისიანი და ზუსტია ისიანის ეს სამქულიანი მოხსნასთან ერთად. შეგახსენებთ, რომ დემარი კინგი და ტაისონ ჯექსონი ვერ ეხმარებიან დღეს სტუმარ მას ფინალები 7 აპრილს და ფინალი 8 აპრილს. გაფრინდაშვილი მეორე სროლა მეორედ ზედიზედ იქ გაარტყა სადაც წინა ჯერზე და და სასროლად, მაგრამ დრო მიდის. ბატაშური, გადაგდებული ბურთი ისიანი შესანიშნავია ვილი. მაგისთვის იკლავს ყველა თავს. ისიანი კარგი ტრიალი, ძალიან კარგად ითამაშა ისიანმა. ელაიჟამ. ისიანი კვლავ ჩააგდო ეს ბურთი. მაინც რჩება ბურთით და ელაიჟა ისიანისკენ რასაკვირველია დაბალთან არის და ეზიაგუ მარტოა ფარქვეშ ჩააგდო.